gotta love me, you gotta love me, you gotta love me, you got to. გამარჯობათ, მე მგონი ნიკად გესაუბრებთ მარეგულირების თემას, რომელიც ყველას ძალიან უჭირს. და ამ ჩვენი ვიდეოთი დავამტკიცებთ, რომ ეს ასე არა. მარეგულირებელს აქვს 3 დგომი, 1, 2 და 3. როდესაც მარეგულირებელი წერს ხელს მაღლა, ამ შემთხვევაში ყველა ჩერდება, ყველა მხრიდან სატრანსპორტო საშუალებები ჩერდებიან და კოითებიც ჩერდებიან. მარეგულირების დგომზე ოპერატიული ავტომობილებიც ჩერდებიან, სასწრაფოებიც, ხმოვანი სიგნალიც რომ მქონდეს ჩართული და წინსვენებიც. ანუ ყველას აჩერებს. დაგვრჩება 2 დგომი. ამ ორივე დგომზე მარტივად რომ დაიმახსოვროთ, მოძრაობა შეუძლია იმ სატრანსპორტო საშუალებად, რომელიც უახლოვდება ხელის მხრიდან. აი მაგალითად ამ სურათზე რო ავიღოთ, ხელის მხარეს დგას ეს ყვითელი ავტომობილი და აი ეს ავტომობილი. ანუ ამ შემთხვევაში მოძრაობის უფლება აქვს ამიდან და ამანქანას, ვინც ხელის მხრიდან დგას. ამ შემთხვევაში ზურგის მხარე და სახის მხარე ჩერდება და ელოდება ამ სატრანსპორტო საშუალებებს და მარეგულირებელს ამ სხვა დგომს არ გააკეთებს. ამ შემთხვევაში ამანქანებს აქვთ განსაზღვრული მიმართულებები. მოძრაობა შეუძლია მხოლოდ პირდაპირ და მარჯვნივ. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ დაიმახსოვროთ ესე ორი რაღაც. მარეგულირების ამ დგომზე მოძრაობა შეუძლია მარტო ხელის მხარეს, ანუ ვინც ხელის მხრიდან დგას და ის რომ ეს კაცი არის ბარიერი. ბარიერს რომ წარმოიდგენთ, მიხვდებით რომ ეს მანქანა მარცხნივ ვერ წამოვა, შესაბამისად ვერც მოაბრუნებს, ანუ წავა დარჩენილი მიმართულებებით, პირდაპირ და მარჯვნივ, თუ ერთზოლიანია რა თქმა უნდა. ამ მხრიდან მომავალი ავტომობილი წავა პირდაპირ და მარჯვნივ. გადავიდეთ შემდგომ დგომზე. როდესაც მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი მარეგულირებელს, ამ შემთხვევაში ზემოთ აღნიშნული ცოდნა გვეხმარება და ვიცით რომ მოძრაობს მარტო ხელის მხარე, ანუ ვისკენაც ხელს იშვერს და ჩამოშვებული ხელის მხარე, დანარჩენი მხარეები ჩერდებიან. ამ შემთხვევაში მათთვის არის განსაზღვრული მიმართულებები. ვისკენაც ხელს იშვერს, მისთვის ქმნის რკალს, ზემოდან რომ დააგვირდეთ ამ რკალს, ამ რკალისებურად მიმართულებას მისდევს წინიდან მომავალი ავტომობილი, ხოლო ჩამოშვებული ხელის მხრიდან მომავალი მიდის ნებისმიერ მიმართულებით თუ ერთზოლიანია. ანუ პირდაპირაც, მარჯვნივაც, მარცხნივაც და უკვე მიმართულებითაც. ამ შემთხვევაში იმახსოვრებთ 3 რაღაცას. ის რომ ხელის მხარე მოძრაობს, ის რომ ვისკენაც ხელს იშვერს, მას უქმნის რკალს და რკალისებურად უნდა წავიდეს, მარჯვნივ ამ შემთხვევაში და ჩამოშვებული ხელის მხარე მიდის ნებისმიერ მიმართულებით ერთი ზოლის შემთხვევაში. ახლა ამ ორ დგომზე ვთქვათ ტრამვაი როგორი მიმართულებით მოძრაობს. ტრამვაიზეც მარტივად რომ დავიმახსოვროთ, ტრამვაი უნდა წავიდეს ხელიდან ხელში. ამ შემთხვევაშიც მოძრაობს ხელის მხარე, ანუ ეს ტრამვაი და ეს ტრამვაი და ამ ხელიდან უნდა გადავიდეს მეორე ხელში. ანუ ეს სხეული გაიაროს. ანუ ამის მიმართულება იქნება მხოლოდ პირდაპირ. შესაბამისად ამ ტრამვაის მიმართულებაც იქნება პირდაპირ. ანუ მსუბუქები მოძრაობენ პირდაპირ და მარჯვნივ, ტრამვაი მარტო პირდაპირ. ქვედა დგომზეც ძალიან მარტივად მოძრაობს ხელიდან ხელში, ეს ტრამვაი ამ ხელის მხრიდან თუ დგას, უნდა გადავიდეს მეორე ხელში, ანუ მარცხნივ წავიდეს, ის ტრამვაი იმ ხელიდან ამ ხელში უნდა გადმოვიდეს, ანუ მარჯვნივ წამოვიდეს. შესაბამისად ეს ტრამვაი და ეს ტრამვაი ჩერდება, იმიტომ რომ ხელის მხარეს ვინც არ დგას, მოძრაობა ეკრძალება. მარეგულირების ფუნქცია შეუძლიათ შეასრულონ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის წევრებმაც, ბავშვთა ჯგუფების გამცილებელმაც და შინაგან საქმეთა სამინისტროს უფლებამოსილმა პირმაც. ანუ მათ ჯარიმის გამოწერა არ შეუძლიათ. თუ იყოს საპატრონო ის დაგვაჯარიმებს. ამ კაცს უფლება არ აქვს რომ დაგვიწეროს ჯარიმა. ახლა გადახდეთ შეგახსენებთ რომ მარეგულირებელს აქვს 3 დგომი. ერთი ეს, როდესაც მარჯვენა ხელს მაღლა წევს, ყველა მხრიდან მანქანები ჩერდებიან, ტრამვაებიც და კოითებიც. მეორე დგომი არის აი ეს. ანუ დაიმახსოვრეთ რომ განზე გაშვერილი ორივე ხელი და ორივე ხელი ჩამოშვებული არის ერთი და იგივე. ორივეს ერთი და იგივე დატვირთვა აქვს. ამ შემთხვევაში მოძრაობს ხელის მხარე, ანუ იქიდან მომავალი და იქიდან მომავალი, სახის მხარე და ზურგის მხარე ჩერდება. ხელის მხრიდან მომავალი მოძრაობს მხოლოდ პირდაპირ და მარჯვნივ. ხოლო მესამე დგომი არის აი ეს, რომელიც უფრო ხშირად ხვდებათ ბილეთებში. მოძრაობს წინა მხარე, ვისკენაც ხელს იშვერს და ჩამოშვებული ხელის მხარე. ანუ ვისკენაც ხელს იშვერს, მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ, სხეულის გავლით, ესე რკალისებურად და ჩამოშვებული ხელის მხრიდან მომავალი მიდის ნებისმიერ მიმართულებით ერთი ზოლის არსებობის შემთხვევაში. ახლა გადავიდეთ უშუალოდ ბილეთებზე. ამ შემთხვევაში მარეგულირებელს აქვს შემდგომი დგომი, მარჯვენა ხელს იშვერს ტრამვაისკენ,
აქ ვიყენებთ ერთ ცოდნას, ის რომ ხელის მხარე მოძრაობს მხოლოდ ხელის მხარეს დგას ტრამვაის მძღოლი და რუხი მსუბუქი ავტომობილის მძღოლი, ანუ ავტობუსის მძღოლი ჩერდება, იმიტომ რომ ეკრძალება მოძრაობა ხელის მხრიდან თუ არ ვდგევართ მოძრაობა გვეკრძალება. რაც შეეხება ტრამვაიზე ვთქვით რომ ხელიდან ხელში უნდა მოძრაობდეს, თუ ტრამვაი უახლოვდება მარჯვენა ხელის მხრიდან უნდა გადმოვიდეს მარცხენა ხელის მხარეს, ანუ წამოვიდეს მარჯვნივ. მისი მიმართულება მარჯვნივ არ არის ასახული, ამიტომ ტრამვაიც დაარღვევს წესებს. რაც შეეხება მსუბუქ ავტომობილს, ამ დგომის მიხედვით, ანუ ჩამოშებული ხელის მხრიდან შეგვიძლია წავიდეთ ნებისმიერი მიმართულებით თუ ერთზოლიანია. ამ შემთხვევაში გვაქვს ორი ზოლი. მარჯვენა უკიდურესი ზოლიდან წასვლის უფლება გვაქვს ამ შემთხვევაში პირდაპირ და მარჯვნივ. მარცხენა ზოლიდან შეიძლება წასვლა პირდაპირ მარცხნივ და უკმომიმართულებით. ანუ შესაბამისად, თუ მსუბუქი ავტომობილი დგას მარცხენა ზოლში, შეგვიძლია წავიდეს ჩვეულებრივად მარცხნივ. და რომელიც ეკრძალება ისეთი მიმართულებით მოძრაობა და ეკრძალება ტრამვაის მძღოლს და ავტობუსის მძღოლს. ავტობუსის მძღოლს იმიტომ რომ ხელის მხრიდან თუ არ ვდგევართ ჩერდებით, ტრამვაის მძღოლს იმიტომ რომ ხელიდან ხელში უნდა მოძრაობდეს და მისი მიმართულებები ასე არ არის. და შესაბამისად სწორედ პასუხიც არის მეორე. ამ შემთხვევაში არის იგივე დგომი, მარეგულირებელი მარჯვენა ხელის იშვიათს წითელი მსუბუქი ავტომობილისგან, ანუ ვინც ხელის მხრიდან დგას ის მოძრაობს, ანუ წითელი და თეთრიდან ხელის მხრიდან და მათ ზოგადად შეუძლიათ მოძრაობა და მსუბუქი ავტომობილი, ლურჯი ავტომობილი უკვე უნდა დაუბრუნოთ, იმიტომ რომ ხელის მხრიდან თუ არ დგას მოძრაობა ეკრძალება. და გვეკითხებიან რომელი დაარღვევს ისეთ მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაშია. დაარღვევს ლურჯი ავტომობილის მძღოლი, იმიტომ რომ ხელის მხრიდან თუ არ მოძრაობთ, მოძრაობა გვეკრძალება და უნდა გავჩერდეთ. ამ შემთხვევაში მათ მიმართულებებს რო დავაკვირდეთ, არის სწორი. ვისგანაც ხელს იშვერს, ანუ წითელი ავტომობილი მოძრაობს რკალისებურად, როგორცაც სხეული უქმნის, მარტო მარჯვნივ და მიდის კიდევაც. ჩამოშებული ხელის მხრიდან მიმავალი მიდის ნებისმიერ მიმართულებით, ანუ მისი მოbrunება ნებადართული იქნება ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაშიც სამივე სატრანსპორტო საშუალება დგას ხელის მხარეს, ანუ მათ მოძრაობა შეუძლიათ, მაგრამ ეხლა უნდა დავაკვირდეთ ისრის მიმართულებებს არის თუ არა ეს სწორედ. ვისგანაც ხელს იშვერს, ანუ მოტოციკლი და წითელი ავტომობილი უნდა მოძრაობდეს მხოლოდ რკალისებურად, ანუ მარჯვნივ. მსუბუქ ავტომობილს ისრის მიმართულება პირდაპირ აქვს, ამიტომ მსუბუქი ავტომობილი დაარღვევს წესებს. მოტოციკლი სწორედ მიდის. ამ შემთხვევაში ავტობუსი დგას ჩამოშებული ხელის მხარეს, დგომის მიხედვით შეუძლია წავიდეს ნებისმიერი მიმართულებით, მთავარია ზოლს აკმაყოფილებდეს, შუა ზოლიდან შეიძლება მხოლოდ პირდაპირ წამოსვლა და მისი მიმართულებაც არის პირდაპირ. ანუ ამ შემთხვევაში დაარღვევს მხოლოდ წითელი მსუბუქი ავტომობილის მძღოლი. რაც არის პასუხებში, მსუბუქი ავტომობილის მძღოლი არღვევს წესებს. ამ შემთხვევაში შუქნიშნებს არ უკვირდებით, იმიტომ რომ არეგულირებლის სიგნალები უფრო ძლიერია ვიდრე შუქნიშნის სიგნალებები. აუქმებ შუქნიშნს. ოთხივე სატრანსპორტო საშუალება დგას ხელის მხარეს, აქაც უყურებთ ისრებს, მიმართულებებს. ვისგანაც ხელს იშვერს, ანუ სასწრაფო და მსუბუქი ავტომობილი უნდა მოძრაობდეს რკალისებურად, ანუ მარჯვნივ, მათ მარჯვნივ არ აქვთ მიმართულება, ამიტომ ისინი დაარღვევენ წესებს. სასწრაფოს ციმციმები და ხმოვანი სიგნალი მარეგულირებელს არ აინტერესებს, მათაც აჩერებს ჩვეულებრივად როგორც ვთქვით. ხოლო ჩამოშებული ხელის მხრიდან იმ ორ სატრანსპორტო საშუალება შეუძლია წავიდეს ნებისმიერი მიმართულებით დგომის მიხედვით. ხოლო ზოლის მიხედვით მსუბუქ ავტომობილი შეუძლია წავიდეს პირდაპირ, მარცხნივ და უკმომიმართულებით, სატვირთოს მხოლოდ პირდაპირ. ანუ მათ ნებადართული მიმართულებები აქვთ მითითებული და მოძრაობის უფლება აქვს სატვირთო ავტომობილის და წითელ მსუბუქ ავტომობილის. ჩამოშებული ხელის მხრიდან, როგორც ვთქვით, წასვლა შეგვიძლია ნებისმიერი მიმართულებით, ამ შემთხვევაში სწავლობთ A-ზე, B-ზე, C-ზე და D მიმართულებებზე. როდესაც გვერდზე მანქანა არ აყენია და არც ზოლი არ ხატია, უნდა ჩათვალოთ, რომ ერთი ზოლი აქვს ამ შემთხვევაში მსუბუქ ავტომობილის მოძრაობისთვის და წავალთ ნებისმიერ მიმართულებით. მარჯვენა ხელს ვისგანაც იშვერს, ის მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ, რკალისებურად. ისინი მარჯვნივ არ მოძრაობენ, ამიტომ ისინი დაარღვევენ წესებს. ჩამოშებული ხელის მხრიდან წასვლა შეგვიძლია ნებისმიერ მიმართულებით, მთავარია ზოლებს უაკმაყოფილებდეთ. ამ შემთხვევაში ზოლებსაც აკმაყოფილებენ და ორივეს აქვს მოძრაობის უფლება, ანუ ლურჯ ავტომობილს აქვს წასვლის უფლება და ყვითელ ავტომობილს ისრით მიმართულებით. როგორც აღნიშნეთ, შუქნიშნს არ გვაქვს ყურადღებას, როცა მარეგულირებელი არეგულირებს საჭიროებას. არეგულირებლის ამ დგომზე ჩამოშებული ხელის მხრიდან თუ უახლოვდებით, წასვლა შეგვიძლია ნებისმიერ მიმართულებით, მაგრამ შემდეგ უნდა დავაკვირდეთ ზოლებს. უკიდურესი მარცხენა ზოლიდან მარჯვნივ გადასვლა არ შეიძლება, როგორც ვთქვით, ამიტომ დგომი აძლევს წასვლის უფლებას მსუბუქ ავტომობილს ყველა მიმართულებით, მაგრამ ზოლი არ აძლევს მოძრაობის უფლებას მარჯვნივ. ამიტომ არ აქვს მსუბუქ ავტომობილს ისრით მიმართულებით მოძრაობის უფლება.
როდესაც მარეგულირების დგომზე გვეკითხებიან უპირატესობას ან თანმიმდევრობას, დათმობის ვალდებულებას, ვინ როგორი თანმიმდევრობით გაივლის, შეგიძლიათ მარეგულირების დგომს აღარ შეხედოთ, იმიტომ რომ მოძრაობა ესე იგი შეუძლიათ. როდესაც ორ სატრანსპორტო საშუალებას მოძრაობა შეუძლია და მათი ტრაექტორიები იკვეთება, თანმიმდევრობას ვარკვევთ ამ შემთხვევაში ნიშნების მიხედვით. ამ გზას თუ აქვს მთავარი გზის ნიშანი, სატვირთოსაც ექნება მთავარი გზის ნიშანი, ანუ ეს გზა მთავარია, რომელზეც მოძრაობს სატვირთო ავტომობილი, მარჯვნივ არსებული გზა არის მეორე ხარისხოვანი, მას ექნება დათმობის ვალდებულება. გვეკითხებიან, რომელსაც აქვს უპირატესობა. უპირატესობა აქვს იმ სატრანსპორტო საშუალებას, რომელიც მოძრაობს მთავარ გზაზე. ანუ ამ შემთხვევაში სატვირთოს ექნება უპირატესობა და გაივლის პირველი. ამ შემთხვევაშიც არის იგივე დგომი და როგორც გითხარით, ძირითადად ეს დგომი არის ბილეთებში. ვისკენ ხელს იშვერს, ამ შემთხვევაში მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ, კალისებურად. სუბუქი ავტომობილი მარჯვნივ არ მიდის, ამიტომ ის და არ გვესწრებს და ტრამვაებზე როგორც ვისწავლეთ, უნდა წავიდეს ხელიდან ხელში. მეორე ტრამვაი თუ დგას მარჯვენა ხელის მხარეს, უნდა გადმოვიდეს მარცხენა ხელის მხარეს. ანუ მარჯვნივ წამოვიდეს, პირველი ტრამვაი უნდა წავიდეს მარცხენა ხელიდან მარჯვენა ხელში. ანუ ესეც მარცხნიდან წავიდეს და ამ შემთხვევაში მათი მიმართულებები ნებადართულია. კალისებურად მოძრაობს ორივე. ავტობუსი ხელის მხარეს საერთოდ არ დგას, ამიტომ მოძრაობა ეკრძალება. ამ შემთხვევაში მოძრაობა არ ეკრძალება პირველ და მეორე ტრამვაის. ავტობუსი არ გვაქვს, იმიტომ რომ ხელის მხარეს არ დგას და ვერსად ვერ წავა. სუბუქი არ გვაქვს, იმიტომ რომ მოძრაობა შეუძლია მხოლოდ მარჯვნივ მარეგულირების ამ დგომზე და მისი მიმართულება მარჯვნივ არ არის მითითებული. და შესაბამისად პასუხი არის მესამე ამ შემთხვევაში პირველი და მეორე ტრამვაის მძღოლები არ არღვევენ წესებს. You gotta love me, you gotta love me, you gotta love me,